არ უნდა იყოს ბლე. სწორ სახის, მართალია. მაგრამ აი ეს უნდა გაიეროთ, გესმის? 2 მეტრის ისა კაცო, დაშორებით ერთმანეთში მიდიხარ და უყურებთ ესე. და ესე, როგორც ეს მიმართულება, ისევ ეს მიმართულება. ნაკერჯი 20 კაცი და ერთი გამოყავთ. უნდა გაწმინდოთ, ხო. ვაჩელავეთ. და მიდიხართ აი ესე რა. აი დააყენ, სამი უნდა იყოს ეს. მე გამოვიდა ხო და რა ხო და ჩვენც იმას არა, ერაგვაზებით გავყვეთ ერთ იმას ერობას რა. ხაირიდან გესმის, თუ ეს არ არის მინდორი, გესმის, სარიელი ვერაფერს ვერ დაიმატებ. ხო, მაგრამ უბრალოდ უნდა იცოდე რა მინდორი არის მარტო აგერ რა. ჩასაკეტი ესე, ჩასაკეტი. ჩასაკეტი არის მერე აი ერთფრენი მოგრნავს ეხლა ჩემი დავი. ბოლომდე. პოლიგონამდე ხვიდე კაცო? ნუ გაცდი ისა საწყობებს ხო? კი, ბოლო საწყობთან მივედი და იქ ის არის. კილომეტრიანი რო არის, მანდ ის არის, გამოსულია. არა კაცო, არა. ნაღმები მაგათ არ ეყოლება. არა, მაგრამ აქ იარაღი იქნება დაკარგული რა. ეს რა იყო ჩვენი მარტო გავკითხოთ უკაცრავ საწოლ. და ფეხდახლები ყველა ჩაფარებულები არიან რა. ჰა? ყველა იმას აყარებს. არა კაცო, ეს ისა მინდა მე ორი კაცი. ხო. ორი გვამი მჭირდება. მომიტანეთ ეს ორი გვამი. ვსო. პრემია დიდია. რა რა. დროზე ექენი, დროზე ექ რაღაც დროს ისე პოლიგონზე ისქენი რა, ეს არის. ისა კოდუა, შენ და კოდ ახალანი დაილაპარაკეთ. გაიღეთ მიმართულებები გაიღეთ. მოდი ფლანგები არ ფლანგები აიღეთ. გამოვა რა. ჩვენ ვთქვი ჩვენ ასე და ჩვენ არა, ერთმანეთი არ აგვერიოს. აჩიკო! გავნაწილდეთ რა. აჩიკო სანამ რამდენი ვერტფრენი არის ხაირში? გზები აქ. აჩიკო! რამდენი ვერტფრენი ხაირში? მესამე სად არის? შენ მოდი იქ, რამდენი ის არის მიმართულება? მოი სად არის, სად არის, დათო სად არის, დათო. სარიელი გადამაფრინებ ერთფრენი პოლიგონზე. აი წავიდეთ უკან არის გასასვლელი პოლიგონია. ასე? ხო, აქ მუხროვანის პოლიგონზე. ხო, არა, გაგსაფრთხებ რო. გამოიცვალ ეხლა, აიღე შენი რაზმი და წადი ზებრაზე. აი ასე გადავხდით. ჩარა! იქ წავიდოდნენ მიმართულებით. ესე წავიდეთ. ახეთა მიმართულებით, ვიღაცა. გამზე პიკაპი რა. აი ესე წავალთ ჩვენ შე. ესე წაიშვი. ასე. ხო? დავაი, წავიდა, всё. წამოდი, წამოდი. აი ესე არის სამანქანო გზა კომანდირი და ასე გავიდეთ, არ წავიდოდი ესე. წავიდოდი ხევი გადის და ეგრე გავიდოდი. ხო, წავიდეთ ხო. ეს სასტავი წავიდა იქ რა, ნუ ეხლა ეს ხო არავის არ ეპარება, იქ წავიდო და ეს სასტავი თელავის მიმართულებით. ჩვენ წავიდეთ რა, მაშინ წავიდეთ რაღაც. დავაი, ერთ ჯგუფი წავიდა. მერე მეორე შენ. ასე. კომანდირი წავიდეთ, დავაი, წავიდეთ. წულუხ! მავლიკიძე წაიყვანე და გაგაჭერდი. ბიჭო რა. ვაჟა. ეხლა კოდო იქნება ვერტფრენში პოლიგონზე დასვლა ვერტფრენს და ორი ვერტფრენი გავიგე როგორ გაიგე. დიახ, საითახარ. წინა ეკიპაჟი წავიდო. ჩვენი სად არის მანქანა? ეს რა ქვია, ვანო სად არის? ვანო რა ვქნათ? ვანო აქ ჩემი თუ.